მოგესალმებით მეგობრებო, დღევანდელი ჩართვა ესეც სპონტანური არ არის. ბევრი ხანია პრინციპში უფრო უფრსურად ძალიან ხშირად ხდება ხოლმე ის შემთხვევები, რასაც ქვია გაუთვალისწინებელი სიტუაცია და მით უმეტეს თანამედროვე წყობაში, რასაც ქვია საქვაბე, აი სათაურად პრინციპში დღევანდელი პოსტის სათაურის შემთხვევები არ არის, რასაც ქვია საქვაბე. Na minda antematika za chamoqalebo drevandeli postis arsi da gamikhirot situatsiebi ra asuna ekvendebarebodes ra normebs una akmaqopilebdes egre tsodebuli sakvabe chveni satsvorebeli partiis shemtkhovashi anu satsqisi bazitan ras nishnavs es ashenebi shemtkhovashi zhan khirat khdoba kholme samtsukharot printsipshi da uge satsirotsalat da satsirobebi shemtkhovashi zangitomats деп აღნიშნულ პოსტს რა გაითვალისწინოთ ეს არსებული ეს 100%-იანი მიმართულება რაც არის და რაზეც არის დამოკიდებული საერთოდ გათბობის სისტემები ნონსენსია სამწუხაროდ მაგრამ ეს ხდება ასე არის საქვაბის უბრალოდ გაუთვალისწინებლობაზე საქვაბის პარტიისთვის ანუ საცხოვრებელი პარტი არ არის ჯექონია შემთხვევა სამწუხაროდ აუშვათ აგერ მით უმეტეს ბოლო პერიოდში 700 კვადრატის საცხოვრებელი პარტი შემთხვევაში სანთლით ვეძებ წარმოიდგინეთ მეგობრებო საქვაბეს საქვაბეს ვეძებ სანთლით. ეს რაღაცა ნონსენსია. ანუ ვაკეთებთ გათბობის სისტემას, მაგრამ სამწუხაროდ არ ვითვალისწინებთ ნიუანსებს, რაზეც უნდა იყოს დაყნობილი შემდეგი ეტაპები და რაზეც არის საერთოდ დამოკიდებული პრინციპში თქვენი საცხოვრებელი პარტიის წარმატებული გაუშვა ის პროექტის დამთავრება, რაზეც ქვია გათბობის სისტემები. აი ეს ასე ვთქვათ მოკლე მონახაზი საწყისი ეტაპისთვის. ეხლა განვიხილოთ პუნქტები, ანუ საერთოდ პრინციპში რას უნდა ექვემდებარებოდეს, რა ნორმებს უნდა აკმაყოფილებდეს. ეგრეთ წოდებული ეს სექტორი, ეს გამოყოფილი ადგილი, რასაც ქვია თანამედროვე წყობაში საქვაბე, მიყვეთ თანმიმდევრულად. აი მე აქ ხედავთ ხო პრინციპში პუნქტებით მაგ გამოყოფილი. პირველი პუნქტი, ორი. საერთოდ პრინციპში არის პუნქტების რაოდენობა, მაგრამ გამოყოფთ უშუალოდ პრინციპში 6 პუნქტს ქვეპუნქტით. ამასაც განვიხილავთ პრინციპში რას ნიშნავს ეგრეთ წოდებული ეს ფიფქები ამ ქვეპუნქტებს გამოყოფთ თანმიმდევრულად. პირველი და მნიშვნელოვანი უბრალოდ პრინციპში რაც უნდა ვიცოდეთ. და რაზეც არის საერთოდ დაყნობილი მიმართულება ჩვენი საცხოვრებელი პარტიის საქვაბის მოცულობითი ის ეგრეთ წოდებული არის სადაც უნდა იყოს განლაგებული უშუალოდ ქვაბი გათბობის ქვაბი მეგობრებო არ შეგუშალოს ეს საქმის აგრესივის ასე თქვა პრინციპში დიასახლისზე მარმისკინოთ ქვაბის შემთხვევაში ეს უნდა აკმაყოფილებდეს აი ხედავთ ხო განმარტებული ის მაგ პრინციპში პირველი პუნქტი აუცილებელი ეგრეთ წოდებული მოცულობა საქვაბის უნდა იყოს 8 მეტრ კუბი საერთოდ მიღებული არის 7.5 ანუ ეს რას ნიშნავს 0.5 კუბი ეს ის მიღებული ნორმაა და ამაში არასოდეს პრინციპში არ შეცდებით მაგრამ საერთოდ თუ მიყვებით ასე თქვა უკვე სტანდარტებს და უშუალოდ განვიხილავთ ის რაცაა მითითებული 100%-იანი გარანტიით 7.5 კუბსაც აკმაყოფილებს ანუ დაახლოებით არა ეს არ უკვე პრინციპში განმარტებასაც რაც უშუალოდ განმარტებას ექვემდებარება ზუსტი მოცულობა რო ავიღოთ იქნება 8 კუბი ეს ნიშნავს რომ თქვენი ეგრეთ წოდებული საქვაბე უნდა იყოს 2 მეტრა სიმაღლე 2 მეტრა წარმოიდგინეთ ხო 2 მეტრა სიგანი 2 მეტრა სიგზე 2 მეტრა სიმაღლე ამისთვის საკმარისი არის დამონტაჟდეს ერთი ქვაბი უკვე ეს მოცულობითი ეგრეთ წოდებული არეალი საკმარისი არის დამონტაჟდეს საცხოვრებელი პარტი შემთხვევაში ქვაბი მაგრამ აქ არის ქვეპუნქტები ნახეთ ახლა რა ხდება ეს იმ შემთხვევაში ხდება როცა გვაქვს აი გამარტებული მაქვს კიდეც ხო ერთი ქვაბის შემთხვევაში ანუ სიმაღლე ეს არის აუცილებელი მოთხოვნა და გათვალისწინება ეს ამის გათვალისწინება ეს აუცილებელია უნდა წარმოადგენდეს 2 მეტრას ანუ ერთი ქვაბის შემთხვევაში მაგრამ აქვე არის ქვეპუნქტი ეს უნდა აკმაყოფილებდეს დატვირთვას ანუ სიმძლავრეს თქვენ წარმოიდგინეთ ერთი ქვაბის შემთხვევაში 8 მეტრა კუბი ეს მოცულობითი არეალი ეგრეთ წოდებული საქვაბის 2 მეტრა სიმაღლე 2 მეტრა სიგანე სიგძე ანუ 2 მეტრა სიმაღლე ერთი ქვაბის შემთხვევაში მაგრამ 60 კილოვატის დატვირთვის შემთხვევაში წარმოიდგინეთ ახლა 60 კილოვატიანი სისტემა ეს არის 550 600 650 კვადრატიანი პარტია სერიოზული პარტია პრინციპში და უკვე მიღებულია მაგრამ წარმოიდგინეთ ნორმა ხო ანუ ნორმატივა რას ექვემდებარება რომ სიმძლავრე 60 კვადრატის 60 კილოვატ ეს შემთხვევაში 8 მეტრა კუბი 2 მეტრა სიმაღლე საკმარისია მიღებულია ნორმებს ექვემდებარება პირველი პუნქტი გასაგებია მეგობრებო მეორე ეხლა ავიღოთ და განვიხილოთ ის სიტუაცია საათ ანუ საერთოდ რა სიცოცხლეში უნდა იყოს დამონტაჟებული ერთ წოდებული ქვაბი რა მოცულობას უნდა წარმოადგენს ეს უკვე განხილული იყო და ესეც გამარტებული მაქვს ანუ გარდა სააბაზანოსი რას ნიშნავს ესეც რაღაცა ორხმული გამარტება და მინიშნულება მითითებაზე პრინციპში მითითებას თუ მიყვებით ანუ სააბაზანო რას ნიშნავს სააბაზანო ძალიან ხშირად ქონა ხოლმე მით უმეტეს ჩვენს მეზობელ ქვეყნებში ამაზე არაერთი ქონა დავა და შეკითხვა როცა ისმებოდა პირაპირ შეკითხვა რას წარმოადგენს ანუ რას უნდა წარმოადგენდეს ოთახი რომელსაც დავარქვენ სააბაზანოს
ანუ ამაზე რაღაცა კონკრეტული პასუხი შეთხოვა, რამდენსაც არ შევეკითხე, მით უმეტეს ვერანაირად ვერ მოვიღე კომპეტენტური პასუხი. ანუ პირდაპირ შეკითხვა მაქვს, ანუ წარმომადგენლებმა თუნდაც ჩვენი გაზ მომსახურე კომპანიების მიმართ, რას უნდა წარმოადგენა, რას წარმოადგენს საერთოდ საბაზანო ოთახი? რას ნიშნავს ეს? ანუ ერთი ვანა როცა არის საბაზანოში, საბაზანო თითლება არცერი არსად. ანუ ერთის ველი წერტილი, ანუ გამარტებაში პრინციპში წერია უბრალოდ მაპატია წერიათ, მაგრამ არის მინიშნულება თუნდაც ერთის ველი წერტილი, მაგრამ ახაც ქვეპუნქტები მითო გამოყენ პრინციპში და არის ეგრეთ წოდებული ფიფქებით ნაჩვენები, რომ ისმის შეკითხვა მასში და მას კუხნაში ეგრეთ წოდებული ველი წერტილი, ეგეც იგივე არის ხო პრინციპში? ხელსაბამი თუ არის გამარტებაში, რომ თუნდაც ერთის ველი წერტილი თუ აწარმოადგენს არეალში იმ არეალს უკვე დაერქმევა ეგრეთ წოდებული საბაზანო, მაშინ რამ დაანაშაულა კუხნა? კუხნაში გვაქვს ეგრეთ წოდებული ჭურჭის არესტი, იქაც გვაქვს ჩვეულებრივი პრინციპში ხელისაბანი არა, მაგრამ ისის ღია წერტილად ითვლება. მაგრამ ამაზე სამწუხაროდ პრინციპში აქ უკვე პასუხი ვერ მივიღეთ. მაგრამ გარდა ამისა, პრინციპში რაც არ უნდა იყოს, როგორც არ უნდა იყოს, კი ბატონო, გაწევლია, რომ გარდა სააბაზანოსი, თუმცა ესეც ასეთ პრინციპში ძახილის ნიშნები და კითხვის ნიშანი, იმიტომ დასირო, ესეც ბრწყალებში პრინციპში დასაფიქრებელი მიმართულებაა და თემატიკაა, იმიტომ რომ სააბაზანო კიდევ ერთი განვიხილოთ პრინციპში, რომ სააბაზანო თუ კი მას ექნება დაუშვათ და მით უმეტეს საბჭოთა კავშირის შემთხვევაში გახსოთ ხო, უმეტეს შემთხვევაში ეგრეთ წოდებული კალონკები და მით უმეტეს გახსნით წვის კამერები, ძალიან შეიძლება ეკედა დამოტიდა ეკედა რა მაპატეთ დამონტაჟებული იყო ეგრეთ წოდებული საშხაბებში, სააბაზანოებში და ძალიან შეიძლება მუშაობდა ასე თქვა ორგვარი ხარვეზების გარეშე და თქვენ წარმოიდგინეთ იმ დროის მოყოლებული აქეთ არც მახსოვს მისში ჩემი პრაქტიკიდან გამომავალი რაღაც საგანგაშო სიტუაციების სავალალო სიტუაციების შექმნა, მით უმეტეს დღევანდელ რეალობაში აი ეს მით უმეტეს თუ არის გათვალისწინებული გარდა სააბაზანოსი, მაგრამ მაინც ხდება ესეთი კრიტიკული სიტუაციები, სადაც ხდება უშუალოდ ძალიან ღრმათაც არა პრინციპში ძალიან ღრმათაც დარღვევები, ანუ ძალიან სიღრმისეული დარღვევები ხდება, გრუბი ეგრეთ წოდებული დარღვევები, რომლის გაუთვალისწინებლობა მით უმეტეს ქონა ამაზე უკვე არა ერთი პრაქტიკა გამომავალი იქიდან საქართველოს პრაქტიკიდან გამომავალი, რომ ძალიან საგანგაშო სავალალო პრინციპში სიტუაციების ქონა. დავანებოთ ახლა ამას თავი პრინციპში და ვიქნებით მაშინ, ანუ იმ შემდეგ სიტუაციას თუ გადავხედავთ, რომ გარდა სააბაზანოსი, ანუ მაშინ სადაა დაშვებული მისი დამონტაჟება, ანუ ქვაბის დამონტაჟების არეალი, მაშინ განვიხილავთ იმ სივრცეს, აი ეგრეთ წოდებული პრინციპში ესეც შემოხაზული მაქვს, რომ იყოს ეს უნდა იყოს, უნდა ექვემდებარებოდეს, ანუ უნდა იყოს არასაცხოვრებელი ფართი, ანუ არასაცხოვრებელი ფართი ეს იგულისხმება, აი საძინებელი არა ზალაში კიდე გაერთიანებული ზალა, ამასაც განვიხილავთ შემდეგ პრინციპში კიდე დაშვებულია, იმიტომ რომ გაერთიანებული სივრცეა და ეგრეთ წოდებული სტუდიოს შემთხვევაში მით უმეტეს გაერთიანებული სივრცეა და დაშვებულია, მაგრამ გარდა საცხოვრებელისა, ანუ გარდა სააბაზანო, გარდა საცხოვრებელი ფართისა, ანუ იქ სადაც არის მიტილირება აუცილებელი სამჯერადი ცვალებადობით, ანუ სამჯერადი ცვალებადობით ნიშნავს აი 8 მეტრ კუბურის განეიტრალება, ანუ სამჯერ მეტ 24 კუბი უნდა გადიოდეს მისებში მიტილირებას არსებული ოთახი, არსებული ეგრეთ წოდებული სექტორი, ამიტომ მინიმუმი აქ რაც დაჭირდება პრინციპში გამწოლზე, ეს არის 150 მმ-იანი ეგრეთ წოდებული სამიტილიაციო შახტა, რაც არის აუცილებელი, მაგრამ მაგ აღნიშნულმა კიდე ანუ გასვლა, შემოსვლა, ის როგორც უნდა იყოს პრინციპში გასვლა სამჯერადი, ისევე უნდა იყოს არის შემოსვლა, ანუ ცვალებადობა სამჯერ, ეს ნიშნავს იმას, რომ რას უნდა შემოვიდეს, ის უნდა გავედეს, ცვალებადობა ნიშნავს ამას და არა მარტო პრინციპში მიტილიერება გარე გასვლით, ამიტომ აი კარებს მითითებული როცა არის დახშული და კარები აქვს, იმ კარებს აუცილებლად უნდა გაუუკეთეს ეგრეთ წოდებული მოგიხაზავთ კიდე პრინციპში ეს დამავიწყდა უკაცრავად ეგრეთ წოდებული კარებზე აი უკეთდება ასეთი ფორტუჩკა, რომელსაც ექნება 10 სანტიმეტრი 20 სანტიმეტრზე. 10 სანტიმეტრი. აი ეს ასეთი ეგრეთ წოდებული რიშოტკა, რომლიდანაც შევა ჰაერი და განეიტრალება, ანუ მოხდება ეგრეთ წოდებული ისისუნა ფიზიკური განეიტრალება, განეავება სამჯერადი ცვალებადობით. გავჩერდით იმ პომზე, მეგობრებო, უკაცრავად შემაწყვეტინეს, რომ ესე იგი თამინდელოთ, რომ ჩამოყვეთ ახლა გავიაროთ კიდე ქვეპუნქტები, ესე იგი პირველი და მნიშვნელოვანი რაც არის, ეს არის ეს უკვე შემთხვევაში მოცულობით ესე 8 მეტრ კუბი. შემდეგ მეორე, ესე იგი სად უნდა დამონტაჟდეს გარდა სააბაზანოსი, საცხოვრებელი არეალისა, ანუ საძინებელი არ უნდა იყოს, ეს სტუდიოს ვარიანტში კუხნაში დაშვებული არის, უნდა იყოს მოცულობით ეგრეთ წოდებული სამჯერადი მიტილირება, ეს არის აუცილებელი და გათვალისწინება ეგრეთ წოდებული ცვალებადობა სამჯერადი 8 მეტრ კუბი საათში, ანუ შესვლა გამოსვლა როგორც იყო განმარტებული კარების შემთხვევაში, ეს უნდა იყოს ეგრეთ წოდებული ცხაური 10 სანტიმეტრი 20 სანტიმეტრზე აუცილებლად რომ იყოს შემოსვლა, თუ არა გვაქვს ეს ძალკი პარალელური არეალიდან არის შემოსვლა
მოსვლის საშუალება შეგვიძლია ავიღოთ გარედანაც გარეთარეალი და ანუ ჰაერის შემოსვლა ჰაერის შემოსვლა ჰაერის შემოსვლის გარეშე მიტილირება არ მოხდება მეგობრებო ეს ფიზიკაა ხო ამას ხდებით მე მგონი რომ ეს ცვალებადობა 8 მეტრ კუბის საათში შემოსვლის გარეშე მხოლოდ მიტილირება ვერ მოხდება რანერა თუ არ გვექნება ცვალებადობა ფიზიკა და არის ცნობა მე მგონი 23 საუკუნეში თანამედროვე წყობაში პრინციპში ეს ფიზიკაც უცვლელი უნდა იყოს აქსიომებია და იმიტომ გამიხსენოთ ახლა მესამე პუნქტი. ანუ ორი პუნქტის შემთხვევაში თავის ქვეპუნქტებით ჩამოყევით თანმიმდევრულად მე ბოლოს რეზუმირებას გავაკეთებთ. გავყვეთ თანმიმდევრულად, ანუ მესამე პუნქტი. ეს უკვე რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ კი გვაქვს ანუ გვახსოვს ხო, ერთი კუბის შემთხვევაში სიმაღლე 2 მეტრო, 8 მეტრ კუბი, 60 კილოვატი დატვირთვა მიღებული არის სტანდარტებში ჯდება, რომ ვერაფერს შემოგვედავება. ორი კუბის შემთხვევაში აქ უკვე არის ცვალებადობა სიმაღლეში არსებული სივრცისა, აქ უკვე სიმაღლე გვეცლება 2.5 მეტრ არის, ეს არის უკვე აუცილებელი მოთხოვნილება. შემდეგ არის მოცულობა არანაკლებ უკვე საერთოდ არის მიღებული 13.5, მაგრამ ახლა მიახლოებითი პრინციპში ყოველს არის მითითება, მაგრამ ამასობაში 13.5-ზეც ვერ ამერ შემოგვედაება, მაგრამ სანატულად უკვე საერთოდ პრინციპში ჩემ პრაქტიკულ მომავალი მიღებული არის უფრო ვიღებ 15 მეტრ კუბ საათში. მითუმეტეს არ გავიწყდება ხო მისი განაიტალების საშუალებით 15 მეტრ კუბი მოცულობითი შესაბამისად ორი კუბის შემთხვევაში არის იდეალური. ეს ესე იგი ორი კუბის შემთხვევაში არ დაიმეთ ახლა მეგობრები ხო ესე იგი ერთი კუბის შემთხვევაში 8 მეტრ კუბი სიმაღლე გვაქვს 2 მეტრა, ორი კუბის შემთხვევაში ეს უკვე გვაქვს 2 მეტრა ნახევარი სიმაღლე აუცილებლად და უნდა იყოს მოცულობა უნდა იყოს 8 მეტრ კუბი, არა ეს უკვე უნდა მოცულობა უნდა იყოს 13.5 15 კუბი ბი ქვეპუნქტი პრინციპში აქაც ამ შემთხვევაში ქვეპუნქტის გამოყოფა, თუმცა ამ შემთხვევაში განვიხილავთ უკვე შემდეგ ეტაპზე, რაც ნიშნავს აი მითუმეტეს უკვე მეოთხე პუნქტი იქნება გარდაუვალი, რაც ნიშნავს და მითუმეტეს აი ფიფქით არის განმარტებული პადვალი, ეგრეთ წოდებული ცოკოლი, იმიტომ რომ უმეტეს შემთხვევაში და მითუმეტეს საკუთარი სახლის შემთხვევაში არაერთხელაც არა, უფრო ძირითადი მიმართულება არის, რომ სექტორში იყოს ყოველთვის გამოყოფილი ცალკე განცალკებული საქმე მეგობრებო. არ უნდა იყოს კიდევ ჯერ მეორეფე ის, რომ რაღაცა ჯუნული რაღაცა ნოსესების დონეზე დადის და უკვე სასაცილოც ხდება. პრინციპში რომ მიდიხარ ხდება 750 800 კვადრატიანი პარტი და ამასობაში ადამიანი ცდილობს საქვაბე განმარტა, არ ვიცი პრინციპში რას ასაქმდებარება, როგორ ფიქრობს ეს ადამიანი, რას საერთოდ რა მიმართულება აქვს, რა ანიჭებს იმ მიმართულებისკენ გასავა პრინციპში ნაგებემ ადამიანს და სულ ასრო არ იყოს გათვალისწინებული საქვაბე და პოულოს ეგრეთწოდებული ადგილის აივანზე მეგობრებო წარმოიდგინეთ, ეს ნონსენსია. პრინციპში რომ საკუთარი სახლის შემთხვევაში საქვაბი უნდა ქონდეს აივანზე, მაგარია ხო, მითუმეტეს ბოილერის შემთხვევაში ბოილერი უნდა დადო ჩემ საქვაბეზე, ბოილერი უნდა დადო უკაცრავად აივანზე საკუთარი სახლის შემთხვევაში, აივანზე ბოილერი, ქვაბი და ეგრეთწოდებული კიდე ბრჭყალებში მეტალოპასიკადის ეგრეთწოდებულ ჩარჩოში მოვაქციო, ამაში კიდე ცალკე ფული გადავიხადო იმის მიხედვით, იმიტომ რომ საქვაბი წინასწარ არ ქონა განზახული და ასე ვთქვათ გათვალისწინებული. ნოსესებია მეგობრებო და იმიტომ კარგი დაუბრუნდეთ ახლა მეოთხე პუნქტს, რასაც ქვია პრინციპში პადვალი და ცოკოლი. დაშვებული არის სად პრინციპში ნახეთ ახლა რა ხდება. პადვალი ცოკოლი საერთოდ გამარტებაში წერია. და მე რა იმასაც განვიხილავთ პრინციპში, ეს საერთოდ პრინციპში საიდანაა მოწერილი და რა ნორმებს რა მოწერას რა ნორმებზე არის საერთოდ დაფუძნებული არსებული ეს საქვაბის ნორმები. ამას განვიხილავთ უკვე მეხუთე პუნქტში, მაგრამ ეს რაც შეიძლება რასაც გამარტებაში უკვე და მითუმეტეს სამ ქვეპუნქტებში არის გამარტებული და წერია, არის დაუშვებელი, ანუ რა არის გამარტებაში, ანუ პადვალში და ეგრეთწოდებულ ცოკოლში დაუშვებელია, მაგრამ აქ უკვე არის ეგრეთწოდებული კიდევ ქვეპუნქტი, იმიტომ აგერს მონიშნული ფიფქით, რომ გარდა საკუთარი საცხოვრებლის ანუ ეს რაც კომერციულ ფარში პადვალში ეგრეთწოდებულ ცოკოლში დაუშვებელი არის საქვაბეების მოწყობა, იმიტომ რომ ამას უკვე განსაკუთრებული პროექტი ჭირდება და ეს იქნება განსაკუთრებული ეგრეთწოდებული საქვაბე და დაუშვებელი არის მითუმეტეს პადვალში და ცოკოლში. საკუთარი ფართის შემთხვევაში, საკუთარი საცხოვრებლის შემთხვევაში დაუშვებელი არის პადვალშიც, ცოკოლშიც, მაგრამ უნდა იყოს აუცილებლად როგორც გამარტეთ სიმაღლე, თუ გვაქვს ერთი კუბის შემთხვევაში, აქაც აგვაიწყება ხო, თანმიმდევრობა არ იცვლება, თუ გვაქვს ერთი კუბის შემთხვევაში და 60 კილოვატი დატვირთული, ესე იგი 2 მეტრა სიმაღლე მითუმეტეს ეგრეთწოდებულ ცოკოლში და პადვალში
საქართველოში არ გვაქვს ორც იმის საშუალება რომ ქონდეს 2.5 მეტრა სიმაღლე, ამიტომ აქაც დაშვებული არის 2 მეტრა თუ გვაქვს პრინციპში და 2-2-2-ზე 60 კილოვატიანზე დაშვებული არის პადვალშიც და ცოკოლშიც. საკუთარი ფართის შემთხვევაში მხოლოდ აუცილებლად პრინციპში ეგეწოდებული ბუნებრივი განათება, ანუ ბუნებრივი განათება ნიშნავს რომ მინიმუმ უნდა ქონდეს ეგეწოდებული ფანჯარა თუ გვაქვს, ესე იგი ეს იმას ნიშნავს რომ მინიმუმ მეტრა 50-ზე უკვე პრინციპში ქვემოთავარ დასული და ეს უკვე იმიტომაცაა და იმიტომაცაა გამაწევაში და იმიტომაც კი ამას ცოკოლი არის მთლიანად მოქცეულ მიწაში არა გვაქვს. ამ შემთხვევაში პადვალი და ცოკოლში კიდევ ერთი გამარტავ რომ მიღებული არის და დაშვებული არის. ერთი გვამის შემთხვევაში იგივე არის რეგულაციაში 60 კილოვატიანი, 60 კილოვატიანი დაწვის შემთხვევაში სიმაღლე 2 მეტრა. კეთილი და პატიოსანი მიღებული არის. აი აქაც გამარტავებული პრინციპში რომ ერთი, ანუ პირველი 2.5 მეტრა ეს არის ორი ქვაბის შემთხვევაში და ორი ქვაბის შემთხვევაში მაშინ პადვალში და ცოკოლში თუ გვაქვს იმის საშუალება, თუ არა გვაქვს უფრო სწორად იმის საშუალება, რომ გვაქვს 2 მეტრაზე ნაკლები სიმაღლე, უკვე ამის საშუალება და ამის უფლებას მისივში აღარ მოგვეცემა რეგულაციაში, რაც არის გაწერილი. თუ გვაქვს 2.5 სიმაღლე პადვალში და ცოკოლში, აქაც ორი ქვაბის დამონტაჟების შემთხვევა და მით უმეტეს 13.5 არ ვავიწყდება 15 კუბის შემთხვევაში დაშვებული არის. ეხლა მეორე სიტუაცია განვიხილოთ და პრინციპში ამასობაში თუ არ გვაქვს ის არეალი პრინციპში, რომ გვაქვს იმის საშუალება, რომ განვათავსოთ ორი ქვაბის შემთხვევაში, იმიტომ რომ მოთხოვნილება იქნება 2.5 მეტრა და შეგვიძლია პრინციპში გავყოთ სექტორებად, ჩვენ წარმოვიდგინეთ, ანუ სექტორებად გაყოფა რას ნიშნავს? წარმოვიდგინეთ, აი ეს არის პრინციპში ოთახი, ხო, ერთი დიდი სივრცე და ამ სივრცის გავაშა პრინციპში მითითებაში, ჩვენ შეგვიძლია პრინციპში ავიღოთ და გავყოთ შუაზე და გვექნება აქაც 8 კუბი, აქაც 8 კუბი, ანუ 8 მეტრა კუბი, 8 მეტრა კუბი. ამ სიტუაციაში პრინციპში რა შემოგედავებათ? ერთი ქვაბი აქ, ერთი ქვაბი აქ. ეს არის გამიჯნული ქვა, ეგეწოდებული კედელი. არ არის საერთო სივრცე და ვერავინ რაფერში ვერ შემოგედავებათ. ეს სიტუაციას პრინციპში და ქვეპუნქტი აუცილებელი არის პრინციპში და შეიძლება ასეთ სიტუაციიდან გამოსვლა ისე, რომ დაუშვათ ორი ქვაბის განლაგების საშუალება თუ არ მაქვს ერთ სივრცეში, არ მაძლევს სიმაღლე საშუალებას 2.5 მეტრა და მაქვს ამ სივრცეში 2 მეტრა, შემიძლია გამიჯნო ეგეწოდებული შუალედური კედელი და განთავსო ერთი ქვაბი აქ, ერთი ქვაბი აქ. და მტკიცებულებაში იქნება ჩადებული, რომ ეს არის ცალკე სექტორი, ეს არის ცალკე სექტორი. მიღებულია, ვერავინ რაფერში ვერ შემოგედავება. ამიტომაც არის აგერ მითითებული პრინციპში, რომ ვე არ იცნობა, ანუ ერთი ქვაბის შემთხვევაში 8 მეტრა კუბი, 2 მეტრა სიმაღლე, მოცულობა ორი ქვაბის შემთხვევაში არ გვავიწყდება 13.5 კუბი, ნუ მიახლოებული 15 კუბის შემთხვევაში და გამიჯნულია ეგეწოდებული სიტუაცია არის კუბის შეგახერული, ერთი სექტორი 8 მეტრა კუბი, მეორე სექტორი 8 მეტრა კუბი, სიმაღლები რჩება 2 მეტრა 2 მეტრა. შენიერია, მიღებულია, დაემახსოვრეთ, ესე იგი პადვალი, ცოკოლი, 2 მეტრა სიმაღლე, ისიც ანუ ბუნებრივი განათება, ანუ რაც ნიშნავს, რომ დასული 2 კვადრატი, ნუ კვადრატნახევარი დაშვებული 2 კვადრატი ფანჯარა შემოვალი ფიზიკური განათებით, ვენტილირებით, ვენტილირება აუცილებელია, ვენტილირების განაშე არაფერი არ ხდება, მით უმეტეს საქვაბეში პადვალი ცოკოლი დაშვებულია. საკუთარი ფართის შემთხვევაში, ესეც არ გავიწყდება, კომერციული ფართი არა, საკუთარი ფართის შემთხვევაში კი ბატონო პადვალის ცოკოლის დაშვებულია. აი წერა რას ვთქვით პრინციპში, რომ საიდან ექვემდებარება, რას ექვემდებარება და საიდან უნდა იყოს ადამიანმა პრინციპში და ეს ნორმები უნდა განეკითხოს, თუმცა ეს ნონსენსებია. ამას ინებს ქონა ჩვენ კომუნიკაცია ეგრეთ წოდებული ყასრას გაზე წარმოადგენელთან და გაგეცინებათ მიგრუბა, მაგრამ შეკითხვა იყო საიდან კითხულობთ, ანუ საიდან იღებთ ამ ნორმებს, სადაც არის გაწერილი და რას უნდა ექვემდებარებოდეს ის, რასაც ნიშნავს საქვაბეს, ანუ რას ნიშნავს საერთო საქვაბე, წარმოადგენელი ყასრას გაზე რომ შეკითხებათ. ესეც ნონსენსებია, ხო მიგრუბა, გაგეცინებათ, მაგრამ ეს რეალობაა. ადამიანი მოდის და მეკითხება, საწერია, სად უნდა წავიკითხოთ იქ, თუ სად შეიძლება. ანუ წარმოიდგინეთ, აქ სიათ სიტუაცია არის მიახლოებული ისე, რომ რაღაცა ბჭყალებში ცუდად არ გამიგოთ პრინციპში, მე არავის შეუშავ რაწყობა არ მინდა მეუყენო, მაგრამ აქ ხდება ისეთი სიტუაცია, რომ ადამიანს გონია, რომ რაღაცა ბჭყალებში, რა ეს ბჭყალებში მინდა თქვა, რომ რაღაცა კაჩაობის ზონა არა პრინციპში, აქ არის ყოველთვის მეგობრებო დისკუსია და დისკუსია, როცა არის მიმართულება მით უმეტეს პროფილური, ადამიანი კომპეტენტური როცა მოდის ამ შეკითხვას არ უნდა სვალდეს, ანუ მე უნდა მითითებდეს პრინციპში ის, თუ როგორ შეიძლება ის არ უნდა ეძებდეს იმ პუნქტს პრინციპში, სადაც შეიძლება უნდა იყოს ფუნქტი დამაკმაყოფილებელი იმ სიტუაციაში, თუ როგორ შეიძლება. აი ყველა პუნქტი არის მითითებული ის, თუ როგორ შეიძლება, თუ რა უნდა გავაკეთოთ იმის პრინციპში, რომ მოვაქციოთ ეს ეგრეთ წოდებული სტანდარტები, ნორმები ჩარჩოში და იყოს მოთავსებული საქვაბე ისე, როგორც ექვემდებარება, ისე როგორც არის სტანდარტულად, ისე როგორც არის ევროპული სტანდარტები, სხვადასხვა ნორმებს ექვემდებარება და ამაში ვერავინ რაფერში ვერ შემოგედავოს. ანუ ამაზე უნდა იყოს ხომ მიმართულება პროფილური, რომ ადამიანი გვაძლევდეს ჩვენ მითითებას, თუ როგორ შეიძლება და არა მარტო იყოს გამარტება არ შეიძლება და მორჩა.
ძალიან ბიჭი ქონია ამაზე კომუნიკაცია, მით უმეტეს კიდევ ერთხელ მინდა გამეორდია რომ დავუშვათ ოთახი, რომელსაც ჩვენ დავარქვით ბჭყალებში ავტოფარეხი, ეს არის უბრალოდ მითითებული ავტოფარეხი. ამ ავტოფარეხს ჩვენ თუ ავიღეთ პრინციპში და იქ გამოვაგებთ საქვაბეს და მიუთითებთ ოთახს ან საქვაბეს, ის იქნება საქვაბე, ავტოფარეხი ვერ იქნება. იმიტომ რომ მას აქვს დანიშნულება, დანიშნულება არის მითითება და მითითება, მითითებით არაფერი არ ხდება. და ამას უმაში პრინციპში ამ ნორმებში არის გაწეული, ხო, მოცულობა გვაინტერესებს, განეიტრალება გვაინტერესებს, მოცულობითი ინტელიერება გვაინტერესებს, სიმაღლე გვაინტერესებს, რაც არის ნორმებს, რაც უნდა აკმაყოფილებდეს და რატომაც არა მაშინ ისმის კითხვა, სადაც მიდომედას პრინციპში რომ აი ეგრეთ წოდებულ პრინციპში ამ პუნქტებში არ წერია ქვეპუნქტებში არსად, ის თუ დაუშვათ პრინციპში როგორ არ შეიძლება. ან ყოველს არის მითითებული, აღძალული არის, მაგრამ არის ქვეპუნქტში რა არის დაშვებული. აი მას უნდა ექვემდებარებოდეს პროფესიონალი პრინციპში და ამაზე უნდა იყოს აგებული რომ ნორმებზე იყოს გათვალისწინებული ისე და სამწუხაროდ პრინციპში დღევანდელ რეალობაში ეხა ბევრი მეუბნება პრინციპში რომ იქ რაღაცა რეგულაციებში სხვანაირი რაღაცა სნიპები მოგაქვს, რაღაცა ბრწყალებში პრინციპში ისეთ ტერმინოლოგიებს ვხმარობთ ხოლმე პრინციპში რომ არ ექვემდებარება ჩვენ ყანას მაპატიეთ, ნუ რას უკაცრავად მეგობრებო, არსებული დღევანდელი რეგულაციები ზუსტად აი ამ ნორმებზე არის დაქვემდებარებული, რომელსაც ჰქვია ამასობაში, მაპატიეთ და სნიპ. აი ეს არის პრინციპში აი ჩვენი რეალობა. სნიპ. აი ეს არის. აი ეს დაიმახსოვრეთ, აი. რაც არ უნდა იყოს და როგორც არ უნდა იყოს დღევანდელ რეალობაში. აი ეს პრინციპში არის ამოკიდებული და დაფუძნებული აი ეს არსებული რეგულაციები ეგრეთ წოდებულ სნიპში. სნიპი რაც არ უნდა იყოს და როგორც არ უნდა იყოს, ეს უნდა ეს არის მოყოლებული და საბჭოთა კავშირის პოსტსაბჭოთა კავშირიდან მოყოლებული, კარგად უნდა იცოდეთ რას ნიშნავს, ხო, ეს არის ის ზუსტად აი ეს კრებული ნორმების, ნორმატივების, დაშვების და აღძალვების, რასაც უნდა ექვემდებარებოდეს პროფესიონალი. და უშუალოდ პრინციპში უნდა აგებდეს აი ამ სტატუსზე იმას, რასაც ნიშნავს, რასაც არის დამოკიდებული საცხოვრებელი პარტიის ჯანსაღი გარემო, ეს არის საქვა ბ. ეს ასე, აი იმიტომაა პრინციპში და მეექვსე პუნქტი უკაცრავად, იმიტომ არის განხილული და არ მაპატიოს კიდევ ერთი ღრმა პატრიციონულ საზოგადოებამ, წარმომადგენლებმა გასმოსახური კომპანიები და რა ვქნა, პრინციპში არც ოდნა, არც ოდნა არიო, მაგრამ აიღეთ მეგობრებო და ისწავლეთ ადგილობრივი დილეტანტიზმი, იმიტომ რომ უმეტესობა 90%-მა, უფრო 99%-მა, ეს საერთოდ არ იცი. უბრალოდ მოდიან და ეს კითხვის ნიშნის შემთხვევაში, ეს კითხვის ნიშნის სადაშორის დაუსრულებელ მეპირიქით თვითონ ამ წარმომადგენლებს, რატომ არ კითხულობენ და მიახლოებით რატო ფიქრობენ. ეს იქნებოდა ასე ძახილის ნიშნებით. იმიტომ რომ როცა მოდის წარმომადგენელი და მით უმეტეს კომპეტენტური ორგანიზაციები და ამასობაში გაზმომსახურე კომპანიაზე და მათზე ვარ ჩვენ დამოკიდებული, ისინი უნდა იცოდნენ ჩვენ უსაფრთხოებას, მაგრამ ამასობაში 21 საუკუნეში ხდება პირიქით, ყოველთვის კითხვის ნიშნები იბადება და ვარაუდის დონეზე. ძახილის ნიშნებს თავი დავანებოთ, ამიტომ უნდა წაიკითხონ აი ზუსტად ეს რეგულაციები და ამაზე უნდა იყოს დაყნებული 100%-იანი მიმართულება. ასეთი იყო დღევანდელი პრინციპში პოსტის სათაურის ამასობაში. კიდევ ერთხელ ამეთანხმებით, რომ დიდი ხანი მიდოდა პრინციპში ამაზე დამედო. საქვა ბ, ამიტომ იმიტომ რომ ჩვენი მოღვაწეობა და მით უმეტეს ჩემი პროფესიული მოღვაწეობა დამოკიდებულია ზუსტად იმაზე, რასაც ხდება საქვა ბ გათვლის სისტემები. საქვაბის გარეშე არ არსებობს. განვიხილოთ ეხლა და გავაკეთოთ მოკლე რეზუმირება. ანუ პირველი და რაც არის მთავარი, ერთი ქვაბი შემთხვევაში, ეს არის აქსიომები და უნდა დაემახსოვროთ. მოცულობა 8 მეტრა კუბი, 2 მეტრა, 2 მეტრა, 2 მეტრა სიმაღლე, 2 მეტრა სიმაღლე, ეს არის საოცრებელი. ერთი ქვაბის შემთხვევაში 60 კილოვატიანი დატვირთვით. სად შეიძლება დამონტაჟდეს? გარდა სააბაზანოს, გარდა სააბაზანო საცხოვრებელი პარტის ანუ საძინებელში არ შეიძლება. სტუდიოს შემთხვევაში გაერთიანებული სტუდიო ხდებით, ხო, სტუდიოს შემთხვევაში გაერთიანებული სისტემაში დაშვებულია მხოლოდ სამჯერადი განეიტრალება ვენტილირებით, ანუ თუ იქნება პრინციპში მოცულობა 8 მეტრა კუბი, ეს მოცულობითი იქნება მხოლოდ ის კუხნის არეალი 2-2-2-ზე და თუ იქნება გაერთიანებული სტუდიოში 8 მეტრა კუბი, ეს უკვე იქნება 24-32-36 კუბი, ის 36 კუბის განეიტრალების ვენტილირების აუცილებლობით, ანუ თუ ამ შემთხვევაში გვაქვს 100 მილიმეტრიანი ეგრეთ წოდებული ვენტილირების შახტა, ამ შემთხვევაში უნდა ქონდეს 150-იანი, იმიტომ რომ ესეც აუცილებელი მოთხოვნილება ფიზიკურად ვერ გავა. 36-40 კუბი, 150 მილიმეტრიანი ეგრეთ წოდებული შახტაში ვერ მოხდეს ვენტილირებას და იმიტომ ახაც არაფერი არ იცვლება. ანუ გარდა სააბაზანოსა სვეწეწილებში დაუშვებელია, მიღებული არის კუხნაში, სტუდიოს შემთხვევაში დაშვებული არის აუცილებელი ფანჯარა, აუცილებელი ვენტილირება. ეს იქ სადაც შეიძლება დამონტაჟდეს. შემდეგ მეორე პუნქტი პრინციპში პადვალი, სად შეიძლება დაშვება კიდე. პადვალი ცოკოლი დაშვებული არის მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ იქაც გვაქვს ეგრეთ წოდებული ბუნებრივი განათება, ანუ ის ნიშნავს, რომ ფანჯარა გვაქვს. ფანჯარის შემთხვევაში, ერთი ქვაბის შემთხვევაში მოცულობა არ იცვლება, ორი ქვაბის შემთხვევაში სიმაღლე თუ აკმაყოფილებს 2.5 მ შეიძლება და სივრცე უნდა იყოს 13.15 კუბი, თუ არა გვაქვს ამის საშუალება, ესე იგი უნდა იყოს გამიჯნული და ერთი უნდა იყოს ორი სექტორი გამოყოფილი, ამ შემთხვევაშიც მიიღებს
მიღებული არის, დაშვებული არის. Შემდეგ კიდე აი ეს პადვარი და ცოკოლის შემთხვევაში კიდე ერთი პუნქტი გამოჩნდა, ამასაც დავამატებდი, რომ არის კიდე მიღებული სტანდარტი, ეგრეთ წოდებული, რომ ცალკე გასასვლელი საცხოვრებელი ფართიდან ან საცხოვრებელი ფართში არ უნდა იყოს შემავალი, ეგრეთ წოდებული შესვლა, ეგრეთ წოდებული საკვებიდან უნდა იყოს ცალკე შემავალი გამავალი, ანუ კარები. ეს იმ შემთხვევაში ხდება, თუცა როცა არის დატვირთული არსებული საკვები, მეგობრებო, 150 კილოვატის ზემოთ, ანუ 150 კილოვატამდე არ ჭირდება მას ცალკე გასასვლელი შესასვლელი, შეგვიძლია პრინციპში საცხოვრებელი ფარდენანაც შევიდეთ. Панжара გასასვლელი ეს აუცილებელი არის, მოცულობა არ გავიწყდება. Ნორმები, რასაც უნდა ექვემდებარებოდეს, ეს არის აუცილებელი მოთხოვნილება და ეს არის გაწერილი, ეს არის აქსიომები და ესენი არ იწლება. დილეტანტიზმი არსებული პუნქტებიდან და მითუმეტეს ქვეპუნქტებიდან უნდა იყოს პრინციპში საერთოდ ამოჭრილი. აქ დილეტანტიზმის პრინციპში ნასახიც არ უნდა იყოს, იმიტომ რომ ამაზე არის დამოკიდებული ჩვენი საცხოვრებელი ფართის უსაფრთხოება, ჩვენი საცხოვრებელი ფართის ის მნიშვნელოვანი ასპექტი, რასაც ვიგა გათბობის სისტემები. ასეთი არის მეგობრებო, დღევანდელი პოსტის კიდევ ერთჯერ გამარტავ მიზანი, ასე მე ვიტყოდი პრინციპში, რომ მიზანი გაითვალისწინეთ, აუცილებლად გაითვალისწინეთ, რას უნდა წარმოადგენდეს თანამედროვე დონეზე საქვაბე. საქვაბე არის აუცილებელი. აუცილებელი გასათვალისწინებელი პუნქტებით. კეთილი და პატიოსანი მიაქციეთ ამას ყურადღება და გეკნებათ ის ჯანსაღი გარემო, რასაც ნიშნავს მით უმეტეს ნორმების გათვალისწინებით. მომავალ შეხვედრამდე, მეგობრებო.